გოგოებო, ეს დასასრულია, ასეთი მოსწავლეები ჩვენ სკოლაში არ უნდა სწავლობდნენ. მასწავლებელ მაიკ, ერთი შანსიც მოგვეცით, გთხოვთ. გოგოებო, მე შემიძლია ყველაფერი გაპატიოთ, მაშხალების გამოყენება, გაკვეთილებზე დაგვიანება, კედლების შეღებო, მაგრამ ტესტს რაც შეეხება, არასდროს არ გაპატიებთ. გთხოვთ, მასწავლებელ მაიკ. გამარჯობა, მასწავლებელ მაიკ. გამარჯობა, მასწავლებელ მაიკ. უი, და ბაყაყები ასეთი მოწყენილები რატომ არიან? რამე დააშავა ეს? მეგობრებო, გამარჯობათ. ნახეთ გომეშოები, რომლებმაც ტესტები გააყალბეს. მასწავლებელ მაიკ, ერთხელ გვაპატიეთ, შეიძლება დავსხდეთ, აღარ გავიმეორებთ. გოგოებო, რა თქმა უნდა არ გააკეთებთ, იმიტომ რომ ეს თქვენი ბოლო დღეა. თქვენ რომ სკოლიდან გარიცხულები ხართ. არა, მასწავლებელ მაიკ, ეგ სიმართლე ვერ იქნება. ყველას პატიობთ, ჩვენც გვაპატიეთ. ხო, მართალია, თქვენს კარადაში შევიპარეთ, მაგრამ ათასობით სტუდენტი აკეთებს ამას. ხო, ბაყაყებო, ეს დასასრულია. ხო, იმსახურებენ, უნდა გავაგდოთ ამ სკოლიდან. კარგი ნასწია, ეგრე სერიოზულად არა, ნახე, ძალიან მოწყენილები არიან. გოგოებო, ჯერ არ მინახავს მოსწავლე, რომლებიც მასწავლებლის მაგიდაზე დადებულ ნივთებს ასე ეხებიან. თქვენ ორი შეგიძლიათ აქ დაждდეთ და ქერა, შენ შეგიძლია შენ კლასში წახვიდე. მასწავლებელო მაიკ, ეს ხუმრობა არ არის? ბაყაყები მართლა გარიცხულები არიან? ძალიან მაგარია, ნეტა კიდევ ერთმა გუნდმა დატოვოს ჩვენი სკოლა, ბანიმ და იდეალური იქნებოდა ყველაფერი. მასწავლებელო მაიკ, ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩემს კარადას ვიღაც სხვა გამოიყენებს, მაგრამ არ შეიძლება, იქ ჩემი სტიკერია, საყვარელი სტიკერი. რატომ მივაკავი? ხო, და კარადებიც უნდა გაასუფთავოთ. და ქერა, შენ შენი სტიკერების მოხსნა არ დაგავიწყდეს. მასწავლებელო მაიკ, ამას თქვენგან არ ველოდი. აი, ეს მიდი შენ დაარიგე, რადგან დღევანდელი გაკვეთილის თემა აისბერგებია. ნასტია, გაიგე გაკვეთილის თემა რა არის? აისბერგები. მერე რა? ბაბუა ჩემს ეძახდნენ სკოლაში აისბერგს და მეც ამიტომ უქვია აისი. რა? ამიტომ ჩვენი გოგო როცა დაიბადება, მას აისის დავარქვევთ. მისმინე აის, წადი და ეგ ჩამოარიგე, საქმე აღარ გააქვს. პატრიკ, აისბერგების შესახებ რა იცი? მასწავლებელმა ეგ ეს დიდი ქვებია, რომლებიც ყინულისგან შედგება. მართალია, დიანა, აისბერგებს ძირითადად სად შევხვდებით? ძირითადად ჩრდილოეთ ყინულოვან ოკეანეში, მასწავლებელო მაიკ. გომბეშოებო, გაჩერდით, ასე თუ გააგრძელებთ გაკვეთილის ბოლომდეც არ გაგაჩერებენ. და შენ გიხარია რომ გვაგდებენ? ტყუილად გიხარია, იმიტომ რომ ამ სკოლას არ დავტოვებთ, არ დავნებდებით. ტიმურ, აისბერგები როგორ აყალიბდება? რადგან არ ჩერდები, შენ წახვალ და სტიკერებს კარადას ახლავე მოაშორებ. მასწავლებელო მაიკ, იქნება ეს გლობალური დათბობის გამოხდება. კარგია ტიმურ, მიხარია რომ მარტო კალათბურთი არ გცოდნია. მასწავლებელო მაიკ, თქვენი მაგიდაც აისბერგივით არის, ზევიდან ეს როეულებია, მაგრამ ქვევით ისეთ საინტერესო ნივთებია, რას ლაპარაკობ? მოიცა, რა თქვით? მორჩა, ეს ბოლო გაფრთხილება იყო. ახლავე ორივე წახვალთ და კარადებს სტიკერებს მოაშორებთ. ვა, გაოცებული ვარ, ბაყაყებო, რა დიდ გულზე ხართ? გომბეშოებო, თქვენთვის გაკვეთილები დასრულებულია. მაგასაც ვნახავთ, მასწავლებელო მაიკ, ჟენია, ჩემთან ხარ? რა თქმა უნდა. ხო, წადით და მე როგორმე ზედმეტ კარადას გამოვიყენებ. მაგიდა თავისუფალია. დიანა. დიმა, ჩემი თმის მოქაჩვა საჭირო არ არის, პირველ კლასში აღარ ვართ. დიმა, უკან მარტო რატო დამტოვე? კოსტა დიანასთან ახლოს მიდოდა. დიმა, ახლავე სმალს დაურეკავ. ბავშვო, შენი ძმის არ მეშინია და ჩემ კლასში რასაც მინდა იმას გავაკეთებ. დიანა. დიმა, კიდევ ერთხელ და მწვანეს დავუძახებ. კარგი, სალათის ფერს არ დაურეკავ. კარინა, ჩქარა ერთი წუთია დარჩენილი შესვენებამდე. აუ, მწვანე მეშინია. ხო, მეც, ვინმე არ შემოვიდეს. ჯანდაბა, გვიპოვიან, ვერ მოვასწარეთ გასვლა. ეს გაიგეთ, სკოლიდან აგდებენ ბაყაყებს. რა? რა, ქურდები კაფეში. რა, ჩვენ ქურდები არ ვართ, უბრალოდ ვირჩევდით, აი ამ ყველაფრისთვის ახლავე გადავიხდით. ვინმემ დაუძახეთ ფეხბურთელებს, გთხოვთ. გთხოვთ. ესე იგი მე როცა გაკვეთილებზე ვსწავლობ, თქვენ აქ იპარობთ. აბა ვნახოთ რას აკეთებდით. ტკბილეული, შოკოლადები და ამ ყველაფრის ფულს ვინ გადაიხდის? კალათბურთელებო, გთხოვთ ფეხბურთელებს დაუძახეთ. ხო, ფული სახლში დაგვრჩა. მოპარვაში ისევ გამოიჯირეს. გოგოებო, ეს ამათ არ გიღებთ, დიეტა გჭირდებათ. გამარჯობა, სმაილ. გამარჯობა. გოგოებო, კიდევ მაგას აკეთებთ? ფრთხილად, თორემ ბაყაყებივით დაგემართებათ. გომბეშოებს რა დაემართათ? ბიჭებო, წარმოიდგინეთ, მასწავლებელმა მაიკმა დღეს ბაყაყები სკოლიდან გაყარა. ხო, იმიტომ რომ ტესტის პასუხები მოიპარეს. ვაუ! და ბაყაყები კიდე მასწავლებელი მაიკის მაგიდის უჯრებში იქექებოდნენ. არ მიგვირს გომბეშოები არიან, დიდი ხნის წინ უნდა გაეგდოთ. ეს ყველაფერი 500 ღირს, ამ ფულს ახლა მომცემთ, ან მასწავლებელ მაიკს და დირექტორს დაურეკავ. გთხოვთ, მე ფეხბურთელებს დაუძახეთ. გოგოებო, დაუძახეთ ფეხბურთელებს, იქნებ ისინი მაინც დაეხმარონ. კნოპა, დაუძახე, მერი, შენ დაუძახე. გოგოებო, დაწყნარდით, მე დავუძახებ. დაუთხარით, რომ ფულიც წაიღეს, თქვენი გოგოების თქვენ უნდა გადაიხადოთ. გოგოებო, არ გრცხვენიათ? კი, გრცხვენია. ხედავ იანა, რაც უფრო ნაკლები ხალხია, მით უკეთესია. ხო, ძლივს ბაყაყები გააგდეს სკოლიდან. კარგი, ამ მომენტით უნდა ვისიამოვნოთ. ხო, მეგობარო, წამო. ფეხბურთელებო, დროა გადაიხადოთ. რა მოხდა? ჩვენ აქ ვართ, ფეხბურთელები. ფეხბურთელებო, აქ მოდით, თქვენმა გოგოებმა მთელი კაფე მოიბარეს. რა კაფე, კაფე ადგილზია. აი, ჩვენგან რა გინდა? დიმა, უბრალოდ ძალიან მშიერი ვიყავი და კრეკერების და შოკოლადის აღება მინდოდა, მაგრამ აი ისმა თქვა, რომ ვიპარავდი არა და ასე არ იყო. ბიჭებო, ამ ძუნწს გადაუხადეთ რა ფული. ეს ყველაფერი 500 რუბლი ღირს. აუ, ნეტა ფეხბურთელებს რა რეაქცია ექნებათ? ისეს მალე მე რო რამე მომეპარა, გადაიხდიდი შენ? დიანა, იმედია ეს არ შეგიძლია. სმაილ, უბრალოდ წარმოიდგინე ეგეთი სიტუაცია. რავი, რომ მოგეპარა, მაინც გააჩნია რამდენს მოიპარავდი. რამდენი? ეს სამი რაღაც 500 რუბლი როგორ ღირს? აი ეს ნუ გვატყუე, ხო, არ გადავიხდით. ჯანდაბა! ბიჭებო! გოგოებო, არა, არ გაგიმართლათ, დირექტორს უნდა დაურეკო. დირექტორი? ხო, დირექტორს. კარგი, აი ეს აუცილებელი არ არის დირექტორს დაუძახო. გოგოებო, მე გადავიხდი, მაგრამ თუ მეორედ ასეთ რაღაცას გააკეთებთ, არც გაპატიებთ და სკოლიდანაც გაგრიცხავთ. ხომ გესმით ყველაფერი? მადლობა დიანა, საუკეთესო ხარ. მართლა გვეგონა რომ ბიჭები გადაიხდიდნენ. აიღეთ, თქვენია. გოგოებო, კოსტა არ ვიცი, მაგრამ დიმა ძალიან ძუნწია. კარგი, ახლავე მოვიტან. ბაყაყებო, იქნებ ხუმრობდა მართლა. საზიზღრები ხართ, მაგრამ მაინც მეცოდებით. კარგი, თუ გინდა შეგვიძლია მას შენზე ველაპარაკოთ. არა, ლუზერებო, ეს მართლა დასასრულია, გაგვაგდეს სკოლიდან. მაგრამ არსადაც არ წავალთ. ვიბრძოლებთ. ხო, უნდა იბრძოლოთ. აბა ბაყაყებო, დაასრულეთ უკვე. ვაიმე, სტიკერებს აძრობს თქვენს კარადებს. ხო, უკვე გავწმინდეთ სხვათა შორის და ჩვენს წასვლას აღნიშნავთ. ჯერ არ წავსულ ვართ. რა, არა, ჯერ არაფერს არ აღნიშნავთ, მაგრამ საღამოს კი, სახლში. აქ უბრალოდ იმისთვის მოვედით, რომ გიყუროთ როგორ წმენდთა მკარადებს. რა ბოროტი ვირთხები ხართ. მათ მართლა აგდებენ. ცოტათი გულიც მწყდება. მისმინეთ ლუზერებო, არაფერში გვჭირდება ის, რომ გეცოდებით. ხო, საკუთარი თავი უნდა გეცოდებოდეთ და სხვათა შორის ჩვენი ნაგვიწაღება თქვენ მოგიწევთ. რა? ლუზერებო, წადით აქედან. ბაყაყებს უნდა დაველაპარაკოთ. კარგი ბავშვებო, წავიდეთ აქედან, ამ გველებთან არაფერი სალაპარაკო არ გვაქვს. თქვენთან არაფერი არ გვაქვს სალაპარაკო. ვირთხებო. ბაყაყებო, თქვენთვის საუკეთესო გვინდა და რაღაც რჩევას მოგცემთ, ხელები გაწიეთ. კარგი, მაგრამ მართლა რჩევას მოგცემთ, როგორ დარჩეთ ამ სკოლაში. აუცილებლად გაამართლებს. თქვენ ორმა ვირთხამ რა რჩევა უნდა მოგცეთ? ჩვენ შესაძლებლობებში ეჭვი ნუ გეპარებათ. კარგი, თუ არ გინდა წავალთ. დამღალეს. მოიცადეთ. რა, სხვა გზა არ გვაქვს. ხო, მისმინეთ ბაყაყებო. საერთოდ არ მოგვწონხართ, მაგრამ სხვა გუნდია, რომელიც უფრო არ მოგვწონს. ბანის გუნდი. ეს არის თქვენი რჩევა? გასაგებია, მოიცადეთ. კარგი, ბაყაყებო, რადგან გაგაგდეს ამ სკოლიდან, ვალდებულები არიან, რომ შეასრულონ თქვენი ბოლო სურვილი. ხო, გაგდებულების ბოლო სურვილი. რა? ხო, და თუ თქვენი სურვილი შეასრულეს, მაშინ წახვალთ სკოლიდან. თუ ვერა, დარჩებით. ხო, და ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რას ჩაიფიქრებთ. წარმატებები. მაგარი იდეაა. წარმატებები. ისე მიხარია ბაყაყები რომ გააგდეს სკოლიდან, ძალიან მაგარია. მე არა, ცოტა მეცოდებიან. დიანა, თავს ყოველთვის სულად გრძნობ და გომბეშოები ამას არ იმსახურებენ. ხო, კარგი, გოგოებო, ვივარჯიშოთ. წამო. 1 2 3. ბიჭებო, ჩვენ პასებზე ვივარჯიშოთ. შენ იქეთ, დავიწყოთ. 1 2 3. G A M A R J V E B A. გამარჯვება! ბანი საუკეთესოა. ბანი მაგარია. G A M A R J V E B A. გამარჯვება! ბანი საუკეთესოა. ბანი მაგარია. ჩვენ გავიმარჯვებთ. ჩვენი არწივები ყველაზე მაგრები არიან. ჩვენი არწივები დაუმარცხებლები არიან. მაგარია. გოგოებო, ახლა შევალთ და ყველაზე სევდიან სახეს მივიღებთ. ხომ გასაგებია? ხო, შევალთ და ვეტყვით დიანა, გეხვეწები, შეგვისრულე ჩვენი ბოლო სურვილი. ხო, წამო. G-A-M-A-R-J-V-E-B-A გამარჯვება. ბაყაყებო, აქ რას აკეთებთ? საერთოდ რა გინდათ? კარგი, აბა მოусმინოთ, ვინც დღეს სკოლიდან გააგდეს. დიანა, გვინდა რომ რაღაც გთხოვოთ. გთხოვ, უარი არ გვითხრა. დღეს ხომ ჩვენი ბოლო დღეა. ხო, ბაყაყებო, გისმენთ. დიანა, უნდათ რომ შეგეცოდოს. დიანა, დღეს ჩვენი აქ სწავლის ბოლო დღეა და ერთი პატარა სურვილი გვაქვს. კარგი, ბაყაყებო, გისმენთ, რა არის თქვენი სურვილი? გვინდა რომ სკოლამ ბოლო სურვილი შეგვისრულოს. ხო, რომ რაღაც კარგი მაინც გვქონდეს დასამახსოვრებლად. ხო, მხოლოდ კარგი მოგონებები წაყვეს. რაზე ლაპარაკობენ, რა უნდათ? მათ მაინც გააგდებენ და შეუსრულოთ ეს სურვილები. მეგობრებო, ამ სკოლაში მართლა გვაქვს ასეთი წესი, ვინც სკოლიდან წავა, სურვილები უნდა შეუსრულოთ. კარგი, გოგოებო, ასეთი წესი მართლა გვაქვს სკოლაში. გისმენთ, რა არის თქვენი სურვილები? კიდევ ერთი რაღაც. თუ სურვილებს შეგვისრულებთ, დღესვე წავალთ სკოლიდან და აღარ დავბრუნდებით და თუ არა, მაშინ დავრჩებით. გთხოვ, დიანა, შენ ხომ ძალიან კეთილი ხარ, გთხოვ. აიმე დაიწყეს. კარგი, გოგოებო, თქვით ეს სურვილები რომ შევასრულოთ, არასდროს არ ყოფილა ისე რომ ვერ შეგვესრულებინოს ვიღაცის სურვილი და მოგიწევთ წასვლა. ბავშვებო, როგორც იცით, დღეს სკოლიდან სამი მოსწავლე გარიცხეს. ესენი არიან ბაყაყები და სკოლის წესის თანახმად უნდა შევუსრულოთ ბაყაყებს თავიანთი სურვილები და უნდა დაგვეხმაროთ. ბაყაყებო, თქვით თქვენი სურვილები. მათი საქციელიდან გამომდინარე, მათ სურვილებს არ შეუსრულებდი. გოგოებო, შეგიძლიათ ნებისმიერ მოსწავლეს ნებისმიერი რამე სთხოვოთ მთელ სკოლაში. კარგი, იმედი მაქვს, კარგი სურვილები მოიფიქრეს. თუ არა და გააგდებენ სკოლიდან. კარგი, ჩუმად, ბაყაყებო, გითხარით სურვილები, ერთი სული მაქვს, როდის გავიგებ. ხო, მოვიფიქრეთ სტელა. ჩემი ბოლო სურვილია, რომ სმაილს ვაკოცო. რა? მოიცადე რა? დიანა! კი, სწორად აკეთებენ. დიმა, არავის მიუცემ უფლებას, რომ გაკოცოს. არა, ეგეთი სურვილები, არა, სმაილს ვერ აკოცებ, რადგან ჩემი შეყვარებულია. ანუ ვერ ამისრულებთ სურვილს? ხო, ესენი არ განგვიხილავს, მინდა რომ შენი ყალსაბა მიმომცე, დიანა. გობეშოებო, ეს ედვედია. გოგოები კარგად არიან მომზადებულები, არ უნდათ ამ სკოლიდან წასვლა. ხო, და თუ ვერ შეუსრულებენ სურვილებს, მაშინ ვერც სწავლენ, აქ დარჩებიან. ჩემი ყალსაბამი რა? ბლონდი არა, ხომ იცი რომ ეს საჩუქარია? არა. რა ცუდია, მგონი ამ სკოლაში ვრჩები. და ჩემი სურვილი, დიანა, მინდა რომ ბარნის ჩირლიდერი ვიყო ერთი დღით. სად არის შენი კოსტუმი? დიანა, სამი სურვილის ედვედია, ამდენი არავისთვის შეგვისრულებია. გომბეშოებო, ხო კარგად ხართ? გომბეშოებო, სკოლიდან სურვილების გარეშე წადით. ეს ამ სკოლის წესია. აბა, დიანა, რას იზამ? მხოლოდ ერთი სურვილის შესრულება შემიძლია. შენი, ჟენია, შემიძლია ბანის კოსტუმი მოგცე, მაგრამ დანარჩენი სურვილები არ შევასრულებ არაფერს, განსაკუთრებით შენ, სტელა. სმაილი ჩემი შეყვარებულია. როგორც ჩანს, ბაყაყები რჩებიან, ხო, და ჩვენთან ბალში არიან. მიდიან ესენი სკოლიდან თუ არა, ნამცხრობს ვაკეთებ, უკვე ვეღარ ვითვე. მასწავლებელო მაიკ, არ ვიცი ეს როგორ მოხდა, მაგრამ ვერ ვასრულებთ მათ სურვილებს. დიანა, ეს იმას ნიშნავს, რომ ვერ გავაგდებთ სკოლიდან. გობეშოებო, ყოჩა, ხამის გაფუჭების გზაც იპოვეთ. სამი სურვილი ძალით მოიფიქრეთ. მიდი სმაილს სტელას აკოცე. არა, მასწავლებელო მაიკ, დიანა ჩემი შეყვარებულია და თან არ ვიცი გომბეშოებს როგორ უნდა ვაკოცო. აბა, ბაყაყებო, ყოჩა. ბავშვებო, მოგვილოცეთ. ბაყაყები აქ რჩებიან. ბაყაყებო, ბალში ხართ. დიანა, სურვილების ეს წესი უნდა გააუქმო. შოკში ვარ, ესეთი რაღაც როგორ მოიფიქრეს საერთოდ ამ ბაყაყებმა. დიანა, ვიღაც დაეხმარათ. ხო, ესეთი ჭკვიანები არ არიან. კარგი, გაუმართლათ, რომ ამ სკოლაში რჩებიან. ბავშვებო, შოკში ვარ, მოგვატყუეს ამ ბაყაყებმა და რაღაცეები გააკეთეს. კარგი, არ ვიცი როგორ მოახერხეს, მაგრამ გავარკვევ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ძარს. ახლა უნდა წავიდე, გავარკვიო. კარგად. I won't stop, I won't stop, I won't stop, no, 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 no. I won't stop, yeah. I'm so handsome, all in Carmine's with my Benz, ooh, I'm so fancy. No romancing, got my baby and she right, she make you vanish. No time to play, got book dates, had a plan, only had to wait. Always knew I'd make a way. Send a bill, they send a pay. Keep it real, keep the record straight. Keep it real, no time to fake. All Authentic in my own lane. I am me till I'm in the grave.